ეს ყველაფერი კი კეთდება იმისთვის, რომ 5 თვეში ჩვენ გვეყოლება პირველი შვილი. ჩვენ ეხლა ვიმყოფებით გორის დილის სტადიონზე. ეს არის ჩვენი ნაკრების ორიგინალი მაისური, რომელიც გვისაჩუქრა Coca-Cola-მ და ჩვენი დიდი სურვილი და მიზანია, რომ ჩვენი ნაკრების ბიჭებისგან ავიღოთ ავტოგრაფები და აისახოს აი ამ მაისურზე თითოეულის. როგორც უკვე ვიცით, ბიჭები ჩამოსულები არიან თბილისში და ჩვენ 21 მარტს პარასკევის დღეს ვაპირებთ წასვლას თბილისში, რომ ჩვენი მიზანი და ჩვენი სურვილი გავახორციელოთ და თუ ვინმეს გაქვთ რამე ინფორმაცია ან დახმარება თუ შეგიძლიათ დაგვიწერეთ კომენტარებში. ეს ყველაფერი კი კეთდება იმისთვის, რომ 5 თვეში ჩვენ გვეყოლება პირველი შვილი და გვინდა რომ ჩვენი შვილისთვის ეს იყოს ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო საჩუქარი მშობლებისგან. მადლობა რომ გვიყურებთ. გადავაზიაროთ და მოვთაგოთ ჩვენი ნაკრების ბიჭები კომენტარებში. რა თქმა უნდა, 21 მარტიდან დავიწყებთ ჩვენ ვლოგს, თუ როგორ შევძელით ჩვენი მიზნების და ჩვენი სურვილის გახორციელება. დროებით გვიყურეთ.